მოგესალმებით ერთ-ერთ გამწერებო. თითქმის ორთვიანი პაუზის შემდეგ გიბრუნდებით ნეოდიქის ახალი ეპიზოდით. ვაგრძელებ ჩვენ დემოების სერიას და დღეს მე ვისაუბრებ ძალიან საინტერესო ინსტრუმენტზე, Bitdefender Sandbox Analyzer-ზე, რომელიც უსაფრთხოების პროდუქტების გამორჩეულ კლას წარმოადგენს. ზოგადად, რა არის Sandbox-ი? ეს არის ისტორიულ სატესტო გარემო, რომელიც მოხმარებულ საშუალებას აძლევს გაუშვას წუთნობი ან ახალი სოფტი ან გახსნას საეჭვო ფაილები production გარემოსთან მაქსიმალურად მიახლოებულ სატესტო ისტორიულ გარემო. Sandbox-ის ინსტრუმენტის გამოყენება შეიძლება ბევრი დანიშნულებით, მაგრამ კიბერსოფტვეების სპეციალისტები Sandbox-ს ძირითადად იყენებენ პოტენციურად მავნე ფაილების ან პროგრამების დასატესტად რეალურ გარემოსთან მაქსიმალურ მიახლოებულ იზოლირებულ გარემოში. რა თქმა უნდა, Sandbox-ის გამოყენება ვერ დაგვიცავს ყველა საფრთხისგან და Zero Day-ის შეტევისგან, მაგრამ ამ ინსტრუმენტს თავისი დანიშნულება გააჩნია და თავისი ადგილი უკავია Defense and Depth სტრატეგიის შემუშავებაში. Bitdefender Sandbox Analyzer-ი, Bitdefender-ის Cloud Sandbox-ი, Endpoint Protection-ის შემადგენელი ნაწილია, რომელიც უზრუნველყოფს დაცვის დამატებით მექანიზმს და მისი აქტივაცია ხდება უფრო სიღრმისეული ანალიზისთვის, ისეთი ფაილებისთვის და ისეთ სოფტების გაშვებისაც, რომელზეც Bitdefender-ის anti-malware engine-ი ზუსტ შეფასებას ვერ გვაძლევს. Sandbox Analyzer-ის გამოყენება შეიძლება როგორც ავტომატურ რეჟიმში, Best Agent-ში მოდულის ჩამატებით, ასევე manual mode-ში ხელით შეგვიძლია საიჭო ფაილების და URL ლების დეტონაცია მოახდინეთ. ახლა განვიხილოთ შემთხვევა რეალური ცხოვრებიდან. წარმოიდგინეთ, თქვენი ბუღალტერიის ან შეწყვეტების დეპარტამენტის თანამშრომელს მეილზე მოსდის გარკვეული დოკუმენტაცია, ინვოისი, რომელიც მოთავსებულია პაროლით დაცულ არქივში და პაროლის არქივი მოყვება მეილის ტექსტში. როგორ იქცევა თქვენი თანამშრომელი და როგორ გამოიყურება Bitdefender Cloud Sandbox-ის პენსორის აქტივაცია თანამშრომლის მხრიდან? თანამშრომელი ტვირთავს არქივს, ცდილობს არქივის გახსნას, შეყავს პაროლი და ცდილობს მოიპოვოს ნომერი დოკუმენტაციაზე, რომელიც მეილით მიიღო. ამ შემთხვევაში ხშირად მეილის ტექსტში ასეთ მეილებს მოყვება შეტყობინება, რომ სასწრაფოდ გადასარიცხია, სასწრაფოდ შესრულებელია რაიმე სახის ქმედება. თანამშრომელი ხსნის არქივს, დოკუმენტაციაზე ცდომას ვერ იღებს და ამავდროულად პარალელურად Bitdefender-ის აგენტი გვატყობინებს, რომ გააქტიურდა Sandbox Analyzer-ი, ანუ საეჭვო ობიექტზე დაიწყო Sandbox Analyzer-ის გარკვეული ქმედება, რომელიც შემდეგ აისახება ადმინისტრატორის მხარეს, აისახება Bitdefender-ის სამართავი კონსოლის მხარეს და ახლა გადავიდეთ კონსოლში და ვნახოთ, რის საშუალებას გვაძლევს Bitdefender-ის პოლიტიკა და რა შედეგის მიღება შეგვიძლია დეტონაციით მიღებული ინფორმაციით. როგორც გითხარით, Bitdefender Cloud Sandbox-ის გამოყენების ორი ალტერნატივა გვაქვს: ავტომატური დეტონაცია და ხელი დეტონაცია, და განვიხილოთ ორივე ვარიანტი. ავტომატური დეტონაციის დროს პოლიტიკაში უნდა გავწეროთ გარკვეული სეტინგები და უნდა გვახსოვდეს, რომ Bitdefender Sandbox Analyzer-ი უკავშირდება on access scanning-ის სეტინგებს და კარგად უნდა შევამოწმოთ, ჩართული გვაქვს თუ არა ეს კონკრეტული ფუნქცია და რა გვაქვს გაწერილი on access scanning-ის ჩამოთვალში. Bitdefender Cloud Sandbox Analyzer-ი უყურებს იგივე ტარგეტებს და ექსკურჟენები იგივე ვრცელდება, რაც გვაქვს გაწერილი on access scanning-ის პოლიტიკაში. კარგი, ვნახეთ, რომ on access scanning-ი ჩართულია. ფაილების ტიპიდან შეგვიძლია მიუთითოთ ყველა ფაილი, ან კონკრეტულად მარტო აპლიკაციები, ან კონკრეტული გაფართოების ფაილები. და ასევე ყურადღება მივაქციოთ default action-ებს. Bitdefender-ი გვაძლევს ორი ალტერნატიული ქმედების საშუალებას. პირველ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია მიუთითოთ მაგალითად წდომის შეზღუდვა მომხმარებლის მხრიდან. ჩვენ შემთხვევაში მომხმარებელი აგზელებდა საბოთავთან მუშაობას, მაგრამ Bitdefender-ის აგენტმა შეატყობინა, რომ აიჭვა ობიექტის დეტონაცია ხდება Bitdefender-ის cloud გარემოში. ალტერნატივის სახით შეგვიძლია გადავიტანოთ ფაილი каранტინში, ან შევზღუდოთ Bitdefender-ის მომხმარებელს ცნობა ფაილზე, სანამ Bitdefender cloud sandbox analyzer-ი არ დადებს საბოლოო ვერდიქტს უსაფრთხოების ფაილი თუ არა. კარგით, ახლა უშუალოდ Sandbox-ის ნაწილზე გადავიდეთ, რის საშუალებას გვაძლევს. ანალიტიკის მოდულს აქვს ორი ალტერნატივა, ასევე მონიტორინგის და
დაბოკვის ალტერნატივა მონიტორინგის შემთხვევაში, როგორც თქვით, მოხმარებელს შეუძლია გააგრძელოს მუშაობა დოკუმენტთან აპლიკაციასთან ბლოკირების რეჟიმში, სანამ Bitdefender-ი არ დადებს საბოლოო ვერდიქტს, მანამდე მოხმარებელი აპლიკაციას ვერ გაუშვებს და დოკუმენტს ვერ გახსნა. ასევე, ანუ აქ remediation action-ებში, ანუ onyx scanning-ის ნაოგიურად გვაქვს ორი ალტერნატივა. შეგვიძლია sandbox analyzer-ის დეტონაციიდან მიღებული ინფორმაცია გამოვაჩინოთ მარტო აეროპორტებში, შეგვიძლია ფაილის წავშლებად მოვშავოთ მარტო და გავაკეთოთ დიზინფექტი მარტო მავნე პროგრამულ კოდს. გავუშვოთ каранტინში ან საერთოდ ფლიანად წავშავოთ ფაილიან აპლიკაცია. ასევე, ანუ კონტენტ ფილტრინგის კუთხით Bitdefender sandbox analyzer-ს აქვს რამოდენიმე მოდი, რამოდენიმე ალტერნატივა, რამდენად ხშირად გააქტიურებს sandbox analyzer-ის სენსორს და რამდენად ხშირად გაუშვებს საეჭო ფაილებს დეტონაციაზე. ეს ყველაფერი დამოკიდებულია ანტივირუსის endpoint protection-ის პოლიტიკის სიზუსტეზე, დამოკიდებულია კონს გარემოზე, რამდენად ხშირად გაქვთ false positive-ები და რამდენად ხედავთ საჭიროებას sandbox analyzer-ის აგრესიული მოდის აქტივაციაში. გავიგეთ, რაც შეეხება ავტომატურ დეტონაციას, ახლა ვნახოთ manual submission-ი. Manual submission-ის შემთხვევაში Bitdefender-ის აგენტში, best agent-ში შეგვიძლია, ანუ Bitdefender-ის სენსორის გამოყენების გარეშე შეგვიძლია პირდაპირ კონსოლში დავტესტოთ, გავუშვათ იზოლირებულ გარემოში ესა თუ ის ფაილი, ესა თუ ის საეჭო პროგრამა. პაროლი დაცული არქივის შემთხვევაში თვითონ არქივს და არქივის პაროლს უთითებთ Bitdefender-ის sandbox analyzer-ის შესაბამის ფანჯარაში, ან ასევე შეგვიძლია URL-ის დეტონაცია მოახდინოთ, მაგალითად მეილით მივიღეთ რაღაც ლინკი, შეიძლება გამგზავნით ამ მეილი ლეგიტიმურად გამოიყურებოდეს, მაგრამ მაინც ეჭვირო არ მივიტანოთ ამ კონკრეტულ URL-ზე, შეგვიძლია თავიდან გადავამოწმოთ როგორ იმუშავებს და რას გახსნის რეალურად, რას გახსნის sandbox analyzer-ში ამ URL-ის გაშვება. ასევე, ანუ შეგვიძლია ხელით დააკონფიგურიროთ დეტონაციის პარამეტრები, მაგალითად, რამდენი წუთის განმავლობაში უნდა ხდებოდეს ნიმუშის დეტონაცია და ანუ აქვე მინდა ვთქვა, რომ Bitdefender-ის Cloud Sandbox-ი დეტონაციისთანავე, ანუ როგორც კი მოხდება ფაილის გაშვება, ფაილის გახსნა ან აპლიკაციის გაშვება, ნიმუშებს შლის Bitdefender-ის Cloud Sandbox-იდან, ანუ თქვენი პირადი ინფორმაცია Bitdefender-ის Sandbox-ში არ ინახება. და Bitdefender-ი გაწვდით მარტო რეპორტებს და მარტო იმ ინფორმაციას, რომელსაც მიიღებთ დეტონაციის შედეგად. და უშუალოდ sandbox analyzer-ის შედეგი, ანუ აქ ხელით მაქვს ატვირთული რამოდენიმე ფაილი, იგივე ჩვენი invoice-ი, ხო, ანუ invoice-ის შემთხვევაში წარმოიდგინეთ, რომ როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს, ხო, ანუ ეს ინფიცირებული არქივში მოთავსებული დოკუმენტი, ანუ რა მავნე პროგრამული კოდი შეიძლება მოყვებოდეს ეს შეხედვით ლეგიტიმურ დოკუმენტაციას. Bitdefender-ის sandbox analyzer-ი გვაძლევს დეტალურ ანალიტიკას ransomware-ის თუ სხვა ტიპის malware-ის, ვთქვათ, ოჯახის შესახებ, family-ის შესახებ. გვაძლევს ინფორმაციას რა ინსტრუმენტები გამოიყენებს ენა რა ალგორითმები გამოიყენა დეტონაციის დროს და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი გვაძლევს ინფორმაციას indicator of compromise შესახებ და ასევე გვაძლევს ჰეშებს ფაილ ანუ ამ მავნე ფაილის ჰეშებს გვაძლევს და ამ ჰეშის გადამოწმება შეგვიძლია როგორც ვირუს ტოტალზე ასევე Bitdefender-ის პოლიტიკის ოპტიმიზაციისთვის შეგვიძლია ეს ჰეშები დავამატოთ blacklist-ში რომ სამომავლოდ სხვა მომხმარებლები დავიცვათ ამ ტიპის შეტევებისგან და ანუ ამ კონკრეტული დეტონაციის შემთხვევაში შეგვიძლია თვალი მივადევნოთ რა ნაბიჯები გაიარა და რა გზა გაიარა ფაილმა დეტონაციის პროცესში და მივიღოთ ვიზუალური გამოსახულება ჩვენს გარემოში რო გაგვეშვა, ანუ სიტყვაზე ადობეთი რო გაგვეშვა ეს invoice-ი, რას ნახავდა ბოლო მომხმარებელი. სხვა როგორც გითხარით, Bitdefender-ის sandbox analyzer-ი, ანუ შეგვიძლია სხვა დეტონაციაც ნახოთ, მაგალითად WannaCry-ის ransomware-ის ჩვენთვის ცნობილი და ჩვენთვის ამ კიუნაულის საფრთხე, Bitdefender-ი გვაძლევს ინფორმაციას კონკრეტულად ამ საფრთხის შესახებ, ხო, ანუ ამ მავნე პროგრამული უზრუნველყოფის შესახებ, სად იყო გამოყენებული და ასევე რა პროცესებს და რა ახალ ფაილებს ქმნის კონკრეტული დეტონაცია sandbox-ის გამოყენების დროს. და ანუ ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ
ეს ინფორმაცია გვეხმარება აქტიური პოლიტიკის ოპტიმიზაციაში და მოსაოდნელი შეტევების თავიდან ასაცილებლად, როცა უცხო საფრთხე ახალი ზერო და იმავერი როცა ხდება ჩვენ სისტემაში, sandbox analyzer-ი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ პროაქტიულად მოემზადოთ მსგავსი ტიპის შეტევებისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ველოდები თქვენს კითხვებს და კომენტარებს, მოვაში უფრო მეც სიახლეს და უფრო მეც საინტერესო დემოს შემოგთავაზებთ გამოყევით სოციალურ ქსელებში. მიყავით კავშირზე, დროებით.